ჩვენ ვისაუბრებთ 2006 წლის 3 ივლისის მოვლენებზე. ეს დღე უნივერსიტეტის ისტორიაში არამარტო ჩემთვის, არამარტო ჩემი თაობისათვის, არამედ საერთოდ საუკუნოვან ისტორიაში ეს დღე ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე არის უნივერსიტეტისათვის. უნივერსიტეტს აქვს ძალიან მძიმე დღეები, თქვათ, ისეთი დღე, როგორიც იყო ივანე ჯავახიშვილის გაშვება უნივერსიტეტიდან. ეს დღეები, ეს 1926 წელი, 1930 წელი, როცა სამსჯავრო მოუწყეს ივანე ჯავახიშვილს და ვისაც ეხალისებოდა და ვისაც სურდა ივანე ჯავახიშვილს ლავს ესროდა და ასე შემდეგ. ეს შავი დღეები ახსოვს უნივერსიტეტში. 2006 წლის 3 ივლისი ერთ-ერთი ასეთი დღე იყო, ყველაზე მძიმე დღე, რაც მე ვიცი უნივერსიტეტის ისტორიიდან. რა მოხდა აი ამ დღეს? ახსოვს საზოგადოებას ეს ის დღეა, როცა იმჟამინდელი რექტორის მოვალეობის შემსრულებლის ნებართვითა და თხოვნით იმჟამინდელმა ხელისუფლებამ, განათლების მინისტრმა ლომაიამ, შინაგან საქმეთა მინისტრმა მერაბიშვილმა და პრეზიდენტმა სააკაშვილმა უნივერსიტეტში საპატრულო პოლიცია შემოიყვანა და უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლები პოლიციის ძალით გაიყვანეს უნივერსიტეტიდან. ეს მესამე შემთხვევა იყო, როცა ხუბოას მოთხოვნით უნივერსიტეტში პოლიცია შემოიყვანეს იმჟამინდელ პროფესურასთან ანგარიშის გასასწორებლად. ერთი ეს იყო იმავე 2006 წლის 19 ივნის, მეორე დღეს, ანუ 2006 წლის 20 ივნის და ეს მესამე შემთხვევა იყო. მოდი ერთი ამასაც შევხედოთ ჩვენ. ასეთი ფაქტი, რომ უნივერსიტეტში ძალოვანი სტრუქტურა შესულიყოს, არათუ ჩვენი უნივერსიტეტის, არამედ საერთოდ უნივერსიტეტების ისტორიაში არ იძებნება. ერთადერთი, რასაც მე მივაკვლიე, ეს იყო 1929 წელი, როცა კრაკოვის უნივერსიტეტში ფაშისტები შევიდნენ და პროფესორ მასწავლებლები ძალით გამორეკეს გარეთ. და მეორე ეს იყო ჩვენს უნივერსიტეტში, სწორედ აი ამ 19 ივნის, 20 ივნის და 3 ივლის. 3 ივლისის მოვლენებზე უფრო გრძლად მოგახსენებთ. დიახ, და აი რა მოხდა? სხვათაშორის ისიც გავიხსენოთ ჩვენ, რომ რამდენიმე წლის წინათ საბერძნეთში სტუდენტების გამოსვლები იყო. რაღაც დაუპირისპირდა სტუდენტობა ხელისუფლებას და როცა დაედევნენ ამ სტუდენტებს, სტუდენტებმა თავი უნივერსიტეტის ეზოს, ათენის უნივერსიტეტის ეზოს შეაფარეს და იქ ვერ შეძლო შესვლა, არ შედგა ფეხი საბერძნეთის პოლიციამ. მეცაც გეტყვით, 1999 წლის 9 აპრილს ვარაზისხევზე, ჭავჭავაძის პროსპექტზე ტანკები იდგა და რუსი ჯარისკაცები იყვნენ იარაღით. იმათ ვერ შემდგაბედეს და ვერ შემოდგეს ფეხი უნივერსიტეტის ეზოში. ეს მოხდა მხოლოდ 2006 წელს, როცა ხუბოას განკარგულებით ისევ საკუთარ პროფესორას პოლიცია მიუსიეს. რა მოხდა? რატომ გახდა საჭირო, როგორც თვითონ ამბობდა ხუბოა, იძულებული ამ პოლიციის შემოსაყვანად? ან რა საპროტესტებდა იმჟამინდელი პროფესორა, რასაც უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა და საერთოდ იმდროინდელი ქვეყნის ხელისუფლება, პრეზიდენტიდან დაწყებული შინაგან საქმეთა მინისტრითა თუ განათლების მინისტრის თანადგომით და ნებართვით ასე დაუპირისპირდა? 2005 წელს ფაქტობრივ დაიწყო რეფორმა უნივერსიტეტში. 2005 წლის 1 იანვარს შევიდა ძალაში ახალი კანონი და ამ კანონის მიხედვით დაიწყეს რეფორმის გატარება.
მაგრამ აღმოჩნდა რა, ეს კანონი რა თქმა უნდა იმ ხელისუფლება მიიღო, ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება მიიღო ეს კანონი, მაგრამ როგორც ჩანს, რაღაც დეტალები ვერ გათვალეს მათ კანონის მიღების პროცესში და უკვე მიღებულ კანონში მათ აღარ მოეწონათ რაღაც პუნქტები. და იძულებული გახდნენ ამ პუნქტები დაერღვიათ ეს პუნქტები. ახლა რაზე იყო საუბარი? კანონი ითვალისწინებდა რეფორმის რამდენიმე ეტაპს. ეს იყო თქვათ, რომ იმ ჟანინდელი პროფესორ მასალებლები კანონის შესაბამის ნომენკლატურაზე უნდა გადაეყვანათ, მაგასერებად მანამდე იყო პროფესორი, დოცენტი, მასალებელი, ახლა შემოიღეს სრული პროფესორი, ასოცირებელი პროფესორი და აი პირველ ეტაპზე ამ რეფორმისა უნდა გადაეყვანათ ძველი ნომენკლატურიდან ახალ ნომენკლატურაზე. მიერჩიეთ ყურადღება. ამ დროს უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებელთა შემადგენლობა არ იცვლება. ის მხოლოდ ეცვლებათ მხოლოდ თანამდებობრივი სტატუსები. ეს ერთი პუნქტია კანონისა. მეორე პუნქტი იყო ამის მომდევნო თუნდა გაკეთებულიყო რა. ახალ ნომენკლატურის პროფესურას უნდა აერჩია მართვის ორგანოები, აკადემიური საბჭო და წარმომადგენლობითი საბჭო. ანუ უნივერსიტეტის არსებული პროფესორა ახალი სახელწოდებებით ერთავისი შემადგენლობიდან ირჩევს აკადემიურ საბჭოს და წარმომადგენლობით საბჭოს. ამის შემდეგ ეს საბჭოები ირჩევენ რექტორს. ესეც ხდება იმ შემადგენლობიდან, რომელიც შემადგენლობაც იმჟამად უნივერსიტეტში იყო და ამის შემდეგ საბჭოები შეიმუშავებენ და ამტკიცებენ კონკურსის წესებს და ბოლოს აცხადებენ კონკურსს. ეს პროცედურა რომ ამ თანმიმდევრობით შეესრულებინა უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას, მაშინ ცხადია უნივერსიტეტში დარჩებოდა ის შემადგენლობა, რომელიც იყო რეფორმის დაწყების დროს. ეს არსებობდა უნივერსიტეტში და გადაწყვიტეს რომ დაეწყოთ უკუღმა პროცედურა და კონკურსი გამოეცხადებინათ. ჩვენ ვამბობდით, რომ კონკურსის გამოცხადება სანამ მოხდება ის პროცედურები, რომელზეც მოგახსენეთ, ეს იყო კანონის დარღვევა და ერთის კერა 4 პუნქტი გერღვეოდა მათ მიერ მიღებული კანონისა. ჩვენ ასეთი ლოზუნგი გამოვაკარეთ მაშინ უნივერსიტეტში, რომ რეფორმა ჩატარდეს კანონის ფარგლებში, კანონის მოთხოვნათა შესაბამისად. აი ამისთვის ვიბროწოდი ჩვენ, ამას არასრულებს იმჟამინდელი ხელისუფლება და გვიმტკიცებენ რომ შეიძლება კონკურსები ჩატარდეს. ახლა მიაქციეთ ყურადღება რა ხდება. თუ პროცედურულად სწორად კანონის მიხედვით ჩატარდებოდა ყველაფერი რაც მოხდა, მაშინ უნივერსიტეტის შემადგენლობა დარჩებოდა იგივე ძირითადად რაც იყო იმჟამად. არ სურს ეს ახალ ხელისუფლებას, მას სურს შეცვალოს უნივერსიტეტის შემადგენლობა და რაც თავარია შეამციროს და გადაწყვიტეს რომ კონკურსი ჩაეტარებინა და კონკურსი გამოეცხადებინათ 700 კაცზე. მიაღწიეთ ყურადღება რა ხდება. იმჟამად აკადემიურ სექტორში დასაქმებულია 3500-მდე თანამშრომელი, ანუ პროფესორ მასალებელი. კონკურსს აცხადებენ 700 კაცზე, ანუ თითქმის მეხუთეზე. როგორც შემდეგ გაიანგარიშეს, უნივერსიტეტის თანამშრომელთა რაოდენობის შემცირება ხდება გამოცხადებული კონკურსის შესაბამისად 82%-ით. ანუ 18% რჩება საკონკურსო ადგილებისა იმისთან შედარებით, რაც იყო იმჟამად უნივერსიტეტში. ეს იყო კატასტროფა. ეს იყო დაღუპვა უნივერსიტეტისა. არც ერთ უმაღლეს სასწავლებელში ასეთი რეფორმა არ მომხდარა. სხვა უმაღლეს სასწავლებლებში, სხვაგან, პერიფერიები მაგხედველობა თუ თბილისი, სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლებში შემცირება მოხდა 3-4%-ით. თანაც როგორ იცით, აი ვინც შეამცირეს, ისინი იქვე დაასაქმეს მაშინ, ან კონსულტანტად, ან ხელშეკრულებით და ასე შემდეგ. ფაქტობრივად არავინ არ დაუზარალებია სერიოზულად. აქ შეამცირეს 82%-ით. 2005 წელს მიიღო ეს გადაწყვეტილება ლომაიამ.
გავიხსენოთ ლობაიას მანამდე ქონდა დაკადენებული, რომ ჯავახიშვილის უნივერსიტეტს ნაჯახით ამოუძირკვავო. ეს მისი სიტყვებია. ეხა რატო? იმიტომ რომ მან ვერ შეძლო ჯავახიშვილის უნივერსიტეტის მართვა. კანონპროექტი გამოაგზავნეს განსახირულად, განვიხილეთ, დავიწუნეთ და ვთქვით, რომ ამ კანონპროექტის მიღება არ შეიძლება, რაღაც აი ეს ლომაია თვითონ სააკაშვილის კი გააცოფა და მე მახსოვს მაშინ სააკაშვილის რეაქცია ჩვენს დასკვნაზე, რომ ეს წითელი პროფესორები გვეძახა და ვოღალატეები და რა ვიცი რა აღარა, ეს მერე ჩნდება ტერმინი ჩარეცხილები დახსოვთ ალბათ. როგორ გავბედეთ ჩვენ და მათ შემომაცი შემოთავაზებული კანონპროექტი დავიწუნეთ. რაღაც რაღაცები შევაცვლებინეთ, მოახერხეთ ეს ისა, მაგრამ მერე ისევ თავისივე მიღებული კანონის შეცვლის საკითხი, დარგების საკითხი დადგა. ანუ უნივერსიტეტი არ აღმოჩნდა ლომაიასთვის იოლად სამართავი დაწესებულება. თუ ისტორიასაც გავიხსენებთ, უნივერსიტეტი იყო ერთ-ერთი ის დაწესებულება წერელთა კავშირთან და ეკლესიასთან ერთად, რომელსაც ქართულ საზოგადოებაზე ძალიან დიდი ზეგავლენის ძალა ჰქონდა. აიცენეთ 1978 წელი უნივერსიტეტიდან დაწყებულმა და აგორებულმა ტალღამ იმპერიას დაახევინა უკან. 14 აპრილი მაქვს ხელმძღვანელობაში. გავიხსენოთ ეროვნული მოძრაობა. მერაბ კოსტავასა და კოსტა ზვიად გამსახურდიას შტაბი ფაქტობრივად უნივერსიტეტში იყო და მწერალთა კავშირში. უნივერსიტეტის რექტორი იყო ყველაზე პრესტიჟული თანამდებობა, რექტორობა იყო ყველაზე პრესტიჟული თანამდებობა, ფაქტობრივად ყველა მინისტრზე უფრო პრესტიჟული და მაღალი მდგომარე. ეს იმიტომ რომ ჯავახიშვილის უნივერსიტეტი იყო ეროვნული ტაძარი, რომლის სიტყვა და საქმე იყო მაგალითი მთელი ერისთვის და ყველასათვის. თუ ჯავახიშვილის უნივერსიტეტს მოთოკავდა და თავის ჯგუაზე წაიყვანდა ლომაია და ის ხელისუფლება, მაშინ მთელი ეს სივრცე, საუნივერსიტეტო სივრცე მას ხელში ეყოლებოდა. მოვიდა უნივერსიტეტში ლომაია და ლამის დარბაზიდან გააგდეს მაშინ სტუდენტებმა, როცა მოისურვა, რომ სტუდენტები აემხედრებინა მისი პროფესორების წინააღმდეგ. დარბაზიდან გააგდეს და მაშინ დაიკანნა, რომ ნაჯახით ამოუძირკვავო. და გასა განკარგულება, რომ 7 ადგილზე გამოცხადებულიყო კონკურსი. ეხლა რექტორი იმჟამად იყო რუსუდან ლორთქიფანიძე და მან არ მიიღო ეს შემოთავაზება. მე პირადად მესაუბრა კარგად რუსუდანი და მითხრა, რომ არავითარ შემთხვევაში მე ამ მოთხოვნას არ შევასრულებ. ეს დანგრევა იქნება უნივერსიტეტის. მიხვდა ქალბატონი რუსუდანი, რომ მოიყვანეს იმისათვის, რომ მისი ხელით დაენგრია უნივერსიტეტი და გაუწია წინააღმდეგობა. შედეგი რა იყო? შედეგი ის იყო, რომ 5 თვის მანძილზე სამინისტრო ითხოვდა კონკურსის ჩატარებას, რუსუდან ლორთქიფანიძე კონკურსებს არაცხადებდა. და იხელთა დრო ლომაია, როცა კალბატონი რუსუდანი გერმანიაში იყო 2006 წლის აპრილში და გამოსაბზანება კალბატონი რუსუდანის გადაყენებისა და ხუბოს დანიშნისა და მოიყვანეს ხუბოა ის, ვინც მათ მოთხოვნებს უსიტყვოდ შეასრულებდა. მეტიც, ინიციატივას გამოიჩენდა მათ მოსაწონს, ხელისუფლების მოსაწონს და ასეც მოხდა. სასამართლოებს მიმართეთ, იყო სასამართლო გადაწყვეტილებაც, რომელიც ავალდებულებდა ხუბუას, რომ არ გამოეცხადებინა კონკურსი, მაგრამ 19 მაისს ხუბუამ კონკურსი მაინც გამოაცხადა და აი ისევ აგორდა მოძრაობა. მეტად რომ ისევ იმეორებ, ამ კონკურსების გამოცხადება იყო დანგრევა უნივერსიტეტისა. 5 ჯერ ცერდებოდა უნივერსიტეტის პროფესორთა და თანაც მიაღწიეთ ყურადღება. რჩებოდა 18% ადგილებისა, მაგრამ ამ 18%-ზე ეს ღია კონკურსი იყო. მე როგორც გაიყვა ნახევარი სხვა ხალხი შემოვიდა, ანუ ფაქტობრივად უნივერსიტეტი შეიცვალა მთლიანად. და რაც მთავარია ისევ იმეორებ, ეს ხდებოდა კანონის უხეში დარღვევით. ერთიც თქვათ, რომ იმ დროისათვის სამეცნიერო, დიდი სამეცნიერო საბჭო მათ დაშლილად გამოაცხადეს, რაც კანონის მიხედვით არ იყო შესაძლებელი. საბჭო იურიდიულად არსებობდა, თუმცა ესენი ამტკიცებენ, რომ არ არსებობს. ჩვენ გადავწყვიტეთ საბჭოს შეკრება და აღდგენა საბჭოში, აღდგინეთ საბჭო, აკადემიკოსი თენგიზ სანაძე
დაუნიშნეთან ავირჩიეთ ამ საბჭოს თავმჯდომარედ და ეს საბჭო ფუნქციონირებს. 19 ივნისს ჩვენ მოვთხოვეთ ხობუას შეხვედრა მოვითხოვეთ, შეხვედრა და წარუდგინოთ გადავეჩით მოთხოვნა, რომ არ ჩატარდეს კონკურსები და ასე შემდეგ. შეხვდა რამდენიმე წარმომადგენელს ხობუა და გთხოვა ერთი დღე ამ მომენტით გადაწყვეტილების მისაღებად. 19-ში გამოვედით ხობუას კაბინეტიდან და მეორე დღეს უნდა შევხვედროთ და იქვე დარბაზში შევედით და დავშხედით. აი მაშინ იყო პირველად, როცა დაცალებ დარბაზი გითხრეს. ჩვენ გითხრათ, ოჩო უნივერსიტეტის პროფესორები ვარ, უნივერსიტეტის დარბაზში შეხედავთ, რექტორმა გითხრა რომ მომენტში დრო ვაძლევთ დროს და ჩვენ ველოდებით მასზე შეხვედრას. და პირველად შემოიყვანეს მაშინ პოლიცია. მეორე დღეს შევხვდით ხობუას ლოცში და მან პირველი ჩვენდება რაც გითხრა, ვისაუბროთ და განვიხილოთ საკითხები, ოღონ არ ვისაუბროთ კონკურსებზე. ჩვენ თქვით, რომ კონკურსები ანგრევს უნივერსიტეტს, უნდა ვისაუბროთ კონკურსებზე. არა, კონკურსებს არ განვიხილავთ, თქვა. დავდექით და დავტოვეთ უნივერსიტეტის აი ეს რექტორის კაბინეტი და ისევ გადავინაცვლეთ დარბაზში. და აი მეორე შემოიყვანა პოლიცია. Ну, мере განძელდა მოგხსენებათ აქციები, იყო გარეთ აქციები, მიტინგები, შეკრებები და ასე შემდეგ. და სამ ივნის უკვე გამოცხადებულია კონკურსები. შეიკრება საბჭო. ასმეში და აუდიტორიაში მესამე საქართველოსზე და ვიმჟენეთ მაშინ 100-ზე მეტი საბჭოს წევრი მოვიდა იმ დღეს. სულ 200-მდე ვიყავით საბჭოში და გავივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება 3 ივლისია 2006 წლის რომ გიორგი ხუბუმ უნდა დატოვოს უნივერსიტეტი. თუ გიორგი ხუბუა გააგრძელებს უნივერსიტეტის რექტორობას, უნივერსიტეტი დაინგრევა. უნივერსიტეტი აღარ იარსებებს. ჩვენ მივიღეთ ის გადაწყვეტილებას, რომ დროებით სანამ ეს ყველაფერი დაალაგდება კანონის პარაგრაფებში მოექცევა რეფორმა, მოვალეობის შესრულება, ვთხოვეთ საბჭოს წევრს, დავავალეთ საბჭოს წევრს, პროფესორ ჯემალ მეგონიას, რომ ძალიან დიდი გამოცდილება ჰქონდა ადმინისტრაციული მუშაობისაც უნივერსიტეტში და საერთოდ უნივერსიტეტში მუშაობისაც. ეს გადაწყვეტილება მივიღეთ და ვთქვით, რომ აი ახლა ეს გადაწყვეტილება ჩავიდეთ და გავაცნოთ ხობუას. წამოვედით მესამე სართულიდან, ჩავედით პირველ სართულზე, შევედით რექტორის კაბინეტში, დივანი წამოდგა ფეხზე. აჭაიძის ხალბატონი და შეადგენდით, უთხარით რექტორთან შევდივართ. არ ელოდენ და შევედით რექტორთან. დაიწყეთ გავაცანეთ ჯემალ მეგონია მას გააცნოს საბჭოს გადაწყვეტილება და უთხრა რომ საბჭო გადადო წინანდადებას დატოვოთ უნივერსიტეტი და უნივერსიტეტის მართვა გადაეცეს საბჭოს და საბჭოს არჩეულ პირს. Ну, რა თქმა უნდა, ეს წინააღმდეგობა გაგვიწია, რა უფრო სწორად წინააღმდეგი გამოდგა ამ იმისა, უცებ გაივსო უნივერსიტეტის რექტორის კაბინეტი ადმინისტრაციის მუშაკებით, მასურ ძალიან აქტიურობდა, სრულიად გაუგებარი პიროვნება უნივერსიტეტის კანცლერი ჟამინდელი ბოკერია, ანუ ბოკერია, ის ძალიან აქტიურობდა, შეიძლება მოვიდა, რატო მოვიდა, რა უფლებით და ასე შემდეგ, ეკემი იყო განათლებით და მართავდა ფაქტობრივად უნივერსიტეტს. ანუ მოიყვანეს ის ხალხი, ვინც უნივერსიტეტს იოლად დაანგრევდა და გული არ ატკივდებოდა. არც ხუბუა იყო უნივერსიტეტის გაზრდილი და არც ბოკერია. მათ გული არ დაეწებოდათ უნივერსიტეტის დაანგრევაზე. ამიტომ მოყავთ ეს უცხო ხალხი, ამიტომ მოიყვანეს. და ჩვენ დავდექით პრინციპს, ამდროს უნივერსიტეტის გარეთ საკმაოდ ხალხმრავალი შეკრება იყო და გაგრძელდა ეს საუბარი. ეს საუბარი გაგრძელდა საკმაოდ ამასობაში, როგორც ჩანს, მათ გამოიძახეს პოლიცია, შეათანხმეს მთავრობასთან და შემოვიდა მთელი არმია ფაქტობრივად პატრულისა, საპატრულო პოლიციის უფროსი გრიგალაშვილი, თბილისის პოლიციის უფროსი გეგეჩკორი, ამათი თავკაცობით მოვიდა და იძულებული გავხადეს გამოგვიყვანეს რექტორის კაბინეტიდან, ეს იყო და გაიძულეს. შემდეგ ჩვენ პრინციპულად მოვითხოვეთ არ დავტოვოთ უნივერსიტეტის შენობა და ავედით მეორე სართულზე სააქტო დარბაზში. სადაც გავვართეთ ასე ვთქვათ
საუბარი შედეგო პრესა იყო ეს გადაღებულია ეს კადრები და არსებობს უზარმაზარი არქივი ამისა ყველა ტელევიზიასა აქვს რა ხდებოდა და როგორ იყო და შევედი თუ გახსოვთ ეხლა უნივერსიტეტის საერთო დარბაზი ვისაც ახსოვს არის ასეთი დიდი დარბაზი ჩინო დიდი ფოიეა ხოლო გვერდზე ფოიოდან გვერდზე შესასვლელი აქვს სადაც ფანჯრები არის და ულის ირგვლივ ამ დარბაზს უნივერსიტეტის მეორე სართულზე იყო დერეფანში იყო წყალი და დერეფნის ბოლოს ტუალეტები გახსოვთ ეს პირველ კორპუსში და ჩვენ სარგებლობდით ამ წყლის ტუალეტით და ვიყავით იქ და ჩვენი მოთხოვნები გქონდა ვითხოვდით მინისტრთან შეხვედრას ვითხოვდით ხელისუფლებასთან და რაც მთავარია ვითხოვდით ყველაფერი რეფორმა ჩატარდეს კანონის ფარგლებში არ ღვევენ კანონს და კანონდამრღვევი ხელისუფლება და უნივერსიტეტის ადმინისტრაცია რომ გასულიყო უნივერსიტეტიდან. აი სარგაგონილი სიმკაცრე და არა ადამიანურობა გამოიჩინა მაშინ უნივერსიტეტის ხელმძღვანელობამ და იმ პოლიციამაც. სადღაც საღამო ხანები იყო უკვე 9-10 საათი იქნებოდა, გამოიჯახეს დამატებითი ძალები პოლიციისა და ეს კარები მოგვიხურეს ჩვენ გაუძალიანდით არ ფოიეში შესასვლელ კარებს არ ვაკეტინებდით რა თქმა უნდა ძალა გამოიყენეს და ჩაგვიკეტეს ახლა დაიწყეს მერე პოლიციელების დიდი ნაწილი მოექცა შიგნით და ფოიეში და დაიწყეს ჩვენი შერეკვა დარბაზში და შეგვრეკეს დარბაზში რა თქმა უნდა ძალის გამოყენებით დარბაზში რომ შეგვრეკეს საერთო დარბაზში შემავალი ორი ვეკარი, მარჯვენა მარცხენა კარი, გარედან ჩაგვიკეტეს. ასე რომ არ გამოსულიყავით ფოიეში და არ გამოსულიყავით ერეპანში, რომ წალი დაგველია და ტუალეტი თქვესარგებლა. მოგახსენებათ, შიგნით დარბაზში ამდაგვარი არ წყალია, არ ტუალეტების გავში რა არ არის და ეს იძულებითი მეთოდი იყო მათი, რომ ჩვენ დავშრელიყავით და წავსულიყავით. დაგვიდოვეს ღია მხოლოდ უკანა მხრიდან საერთო დარბაზს რკინის კიბე ჩასასვლელი პატარა კარი. ის კარი, ვინც გავიდო და იმას შიგნით აღარ უშვებდნენ. უნივერსიტეტის ეზო გაივსო პოლიციით. ყველა კუთხეში, ყველა კუნძულში ზარმაზარი ძალები იყო გამოსროლილი უნივერსიტეტში. და აღმოჩნდა ძალიან ძიმე დღეში. ვერ მოვიფიქრეთ ის რაღაც თოკები იყო იქ მოიძებნა და გადავწყვიტეთ რომ ჩვენს გარეთ ვინც დარჩენ ახლა შიგნით აღარავის აღარ უშვებენ. და თუ გავალ შიგნიდან გარეთ აღარ შეგუშვებენ შემდეგ და გადავწყვიტეთ შემდეგ რომ წყალი მოეწოდებინათ მათ თოკებით ამქონდა ბოთლები წყალი აი ხუბოას ბრძანებით მაკრატლით გადაგვიჭრეს ის თოკები რომლითაც წყალი ამქონდა ეს დაფიქსირებულია ყველაფერი ვიდეო მასალა ამისი არსებობს გვერდით როგორც გითხარი საერთო დარბაზის დერეფნები ვითხასდებს თელშიგძეზე საერთო დარბაზის ორივე მხარეზე სადაც ფანჯრებია და ღია იყო ის ფანჯრები ჩაკეტეს ის ფანჯრები დაგვიკეტეს იმ დერეფანში შემოსასვლელი დაგვიდოვეს პატარა კარი მხოლოდ გარეთ გასასვლელი ფანჯრები ამოგვიკოლეს ეს იყო საოცარი აი ფაქტობრივად წამებისათვის გაგვიმეტეს მერე ბედა დამასინა დაიწერა კიდევაც ეს ისა ეს ვერ გათვალეს ეს ისა რომ იქ იყო ერთი უკანაკიბე მეორე მხარეზე რომელიც ჩადიოდა ქვევით და ქვევით პარმენ მარგალაშვილის კაბინეტი იყო სადაც ტუალეტი იყო წყალი და აი ეს საიდუმლოდ სარგებლობდით ამით იმღამით და მეორე დღეს ესეც გაიგეს და ის კარით ჩაგვიკეტეს ჩვენს გვერდით იდგა ყველა პოლიტიკური ძალა ფაქტობრივად მაშინ იმ შემოჩვენთან ერთად იყო დარბაზში ისინი ელაპარაკებიან და მე მახსოვს ეს იყო მემარჯვენეები იყვნენ მაშინ ლეიბორისტები ფორუმი და ვინ აღარა ელაპარაკებიან ხუბოას ელაპარაკებიან ხელისუფლებას რომ ასეთი რამ არ შეიძლება ეს არის თავისუფლების აღკვეთა რომ ეს არის ძალდატანება ეს არის წამება და ასე შემდეგ რა თქმა უნდა სამართალმცოდნე ხუბო არაფერს ხედულობაში არ იღებს ოღონდ ჩვენ უნივერსიტეტიდან გაგვაძევოს აი ეს არის 3 ივლისი 2006 წლისა იმ დღეს შემოყვანილი პოლიცია უნივერსიტეტში დატოვეს
ორი თვის მანძილზე სიები გადასცა ხობოვამ დაცვას და აი პოლიციას და იქ სიებში იყო თქვა გვარები ვისი სათქო უნდა პირადობის მოწვევით უნდა მომხდარიყოს შემოსვლა და რომ ეს გოგოლაშვილი არ უნდა შეეშვა უნივერსიტეტში. მე პროფესორი ვიყავი ჯერ კიდევ უნივერსიტეტისა, მაგრამ რა თქმა უნდა დაცვა მე არ მატარებში. აკეთ ხობა ასეა თქვა, ვინც ცოტა აქტიურები ვიყავით, მე ხიმილით ვიხსენებდით ჯემალ მეგონია ასეაში იყო რა თქმა უნდა როგორც ერთ-ერთი თავკაცი აი ამ მოძრაობისა და ბატონო ჯემალის ქალიშვილი ასევე უნივერსიტეტის ლექტორი იყო და ისე იყო მეგონია შვილი შეიძლება мама არ შეიძლება და აი ასეთი სიები ჰქონდა პოლიციას და ველე დერემაში ქუჩაში ბაღში უნივერსიტეტის ბაღში ყველა კუთხეში ზდერ ჩანდა ეზოდანაც ჩანდა ყველა ფანჯარასთან გარეთ ზევი თითქმის ყველა ფანჯარასთან ყველა ბოსახოში შიგნი პოლიცია იყო ანუ პოლიციური რეჟიმი დაამკვიდრეს 2006 წლის 3 ივლისიდან უნივერსიტეტში სანამ არ ჩადა და ივლის-აგვისტო იყო კონკურსების პერიოდი სანამ არ ჩატარდა კონკურსები არ მიიღეს თავისი მისაღები ვინც უნდა მიეღოთ და 2006 წლის 1 სექტემბერს გამოსცა განკარგულება ვინც არ მიიღო კონკურსში მონაწილეობა აღარ არის უნივერსიტეტის თანამშრომელიო გათავისუფლდა 3500-ში აქედან რამდენიმე ასეული შეიძლება მოხვდა იმ 700 კაცში ეს იყო 2006 წლის 3 ივლისი ეს მოხდა სხვათა შორის ეს კანონდარღვევა რომ იყო, ეს უსამართლობა რომ იყო, ეს არაადამიანურობა პრობა რომ იყო უნივერსიტეტის დამსახურებული ადამიანებისადმი, ამას მერე ყველა აღიარებდა, ახლაც ყველა აღიარებს, თუმცა სამწუხაროდ ის ადამიანები, ვინც ეს ყველაფერი ჩაიდინა, დღემდე შვიდად და წანარად არიან და უნივერსიტეტის ისტორიაში მათ რომ შავი ფურცლები შეავსეს ჩაწერეს უნივერსიტეტის ისტორიაში ეს დარჩება და ამისთვის მას ჩაომავლობამ ალბათ პასუხი უნდა მოსთხოვოს ჩვენ გქონდა მცდელობა ამისი 2012 წელს მოსულ ხელისუფლებას ჩვენ ეს ყველაფერი მოუყევით წერილობით თხოვეთ გაზეთში დავბეთეთ მიუმართეთ იმდროინდელ ხელისუფლებას შევხვდით შემდეგ მთავარ პროკურორსაც რომელსაც საბოლოოდ გადაეცა ეს მასალა და დღემდე ეს მასალა გაყინულია მოხდა ის რასაც აღარ ველოდით თავისთავად ჩადია მოგესალება 2010 წელს რახმაურით გაუშვეს უნივერსიტეტი და ხობოა ის ლაბარატორია იყო ციგნების ქურდობაზე და კარგვაზე ტენდერების არასწორად ჩატარებაზე ეს ყველაფერი ტელევიზიით გარდა ისა და ხუბოას საკითხი იდგა რომ შეიძლება დაეჭირათ კიდევაც ამდენი დარბევის შემდეგ ყველაფერი ეს მიჩუმათდა ჩაიფარჩა როგორც იტყვიან და 2013 წელს ხუბოა უნივერსიტეტში პროფესორად აღადგინეს და რაღაც ინსტიტუტიც კი გაუხსნეს ეს არის შეურაცხყოფა უნივერსიტეტისა, იმიტომ რომ არ შეიძლება დავივიწყოთ 2006 წლის 3 ივლისში. ეს არის ის დღე, მე ისე ვიმეორებ, როცა უნივერსიტეტმა ყველაზე დიდი შეურაცხყოფა მიიღო იმდროინდელი ხელისუფლებისაგან. და შეეხო არა ერთს, არა ორს და არა ათს, არამედ მთელ უნივერსიტეტს შეეხო ესა და ღირსება შეილახა უნივერსიტეტისა. ამიტომ ჩემთვის გასასვენებლად 2006 წლის 3 ივლისი ძალიან მძიმეა, თუმცა ამის დაწყება არ შეიძლება, არა ბატონო, ჩემთვის არამედ უნივერსიტეტისთვის, რომ მე და ყველა ხელისუფალმა ვინც მოვა უნივერსიტეტში, ადმინისტრაციაში იქნება თუ სამთავროში, ქვეყანაში ვინც მოვა, უნდა იცოდეს, რას წარმოადგენს უნივერსიტეტი და როგორი უნდა იყოს მისადმი დამოკიდებულება. ეს ის ტაძარია, სადაც ივანე ჯავახიშვილი როცა ფეხს შედგამდა, ქუდში ხდიდა და ქუდმოხტილი შედიოდა უნივერსიტეტში. უნივერსიტეტი ის ტაძარია, რომელიც უნდა ჩადგეს ქვეყნის უპირველეს ტაძართა რიგში. არის ტაძრები ქვეყანაში, რომელიც ეპოქასთან გაიგივდება, მაგალითად მე-13 საუკუნე და სვეტი ცხოველი, მე-12 საუკუნე და გელათი, ასეთივია მე-20 საუკუნე და ქართული უნივერსიტეტი.
ამაზე დიდი ტაძარი უნივერსიტეტს არ შეუქმნია და ამ ტაძრის შეურაცხყოფა არა მარტო მორალურად, არამედ იურიდიულადაც უნდა ისწრებოდეს.